هسه دم فخي عمو يجه عمو يجه هاي غريرا شوتي كابوت
ריקת מרווה, אם היא תאמרו מרווה, מרווה. חרווה, חרווה. יואו, יואו, יואו. מידי רצלו, מידי. פסי. გინა ხა ზოგი თებზე თესავენ თუ რაღაცა რა აი წერა და რაღაც გურებზე თოხნიან თოკითი ბავენ და ისე თოხნიან და ნიბი მიდისო და გააჩერაო და ეჰე ქართველები ხართ ხო ქართველები ვართო და როგორ ახართ როგორ და იმან კარგად კარგად ისევ თქვენი Thank you.
sago, sago. Sago, როგორი ტრიუკი განახორციელე, შოთიკო. გამოვიდა ბავშვები. აუ. ეს არის ხოული. ანუ ახლა მე მინდა წარმოგიდგინე ხოული. ბატონო შოთიკო, ან თქვენს წინაშია ხოული. ხოული შეგვიძლია მითამაშოთ. ხოული ვიხარიათ როგორც უფროსებს, ასევე პატრა ასეთი ბავშვი. ხოული შეგვიძლია წამოთ. Да, ხოლობით ასე. რომელი ძალიან გმირელია, ძალიან სასარგებლოა. კონსოლა საკუთარი ჩენელი არ გინდა YouTube-ზე? მომეცი საყვარელი. კონსოლი. ა თოვლი. თოვლი ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ ასე. Ну я вообще говорю, я не знаю, что. Ай, я тебе. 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 Ай, я тебе